ჰაი, მოვიდა თქვენი მზის სხივი. დილიდან ამდგარი. ხო, მოგიყვებით ხა რატო ავასკათ დილით. მაგრამ სანამ საერთოდ რამეს დავიწყებ, მინდა გოგოებო, წამლის შესახებ გითხრათ, რომელიც მომწერეთ, რომ თაფრუსხოვაზეო, რა წამალს მე რო ვთქვი, რომ რაღაც წამალი ვიყიდე თქო, მოკლედ. ეხლა რა ხდება? თაფრუსხოვასთან დაკავშირებით გოგოებო, ის წამალი ჯერ არ მიმიღია, ანუ ჯერ არ დამიწყია ეგ წამალი. არ ვიცი მისი, ასე ვთქვათ, რამდენად ღირდაა, რომ ვიყიდე, ანუ ჯერ არ ვიცი, იმიტომ რომ არ მიმიღია. თუმცა რაც მიმიღია და არის ძალიან კარგი, იმას გირჩევთ და რაც არ არის თანძვირი, ყველაზე კარგი, ანუ რაც არის, რომ ძვირიც არ არის და ეფექტურია, ეს არის ცინარიზინი, რომელსაც ძალიან აქტიურად ვიღებ, უბრალოდ რატო ვიყიდე ის არ ვიცი, უფრო ძლიერი მეგონა, თუ რაღაც არ ვიცი, მოკლედ ცინარიზინი შეგიძლიათ შეიძინოთ თაფრუსხოვაზე და დღეში 2 აბი მინიმუმ დალიოთ, გააჩინეთ თაფრუსხოვას, შესაძლოა 3-იც დალიოთ. ყოველ შემთხვევაში ესე რომ რამეს ხა გვნებდეთ არ გავნებთ, მე სიმართლე გითხრათ 2-ზე მეც არ ვიღებ, ამიტომ არც თქვენ არ გირჩევთ, ამბობენ რომ 3-იც კარგია, მაგრამ მე ჩემი გამოცდილებიდან მაქსიმუმ 2 შემიძლია რომ გირჩიოთ. ეს ასე. ხო, გულდათუთქული მოვედი თქვენთან, განადგურებული, მინაგავებული, განწირული, ძალიან ნერვებუშლილი ვარ თქვენთან მოსული. აი ძალიან. ოღონდ ზუსტად არ ვიცი ვიზე გავფრაზებ, მაგრამ აი ძალიან ავარ გაფრაზებული. ვაიმე ღმერთო თუ ის შინ გადავიკიდა. ესე იგი, მოდი თვალი დავიტენიანოთ. აი მე ის კი იმისვია, ანუ დამატენიანებელი უკვე წავისვი, მაგრამ დილით ავდექი, როგორც იქნა გუში მოვაბი თავი, რომ დამერეკა ბინასთან დაკავშირებით, რომელიც გითხარით, რომ იყიდებოდა ჩემთან და ჩემთვის იდეალურ ადგილას, აი კამფეტივით ადგილას, მოკლედ. დავურეკე, მითხრა, რომ ანუ ქალაქ გარეთ ცხოვრობს, მოკლედ ეს მე პატრონე. და დაახლოებით 13 წლის წინათ რაღაცა ნაყიდი მაქვსო, ნორმალურათო, აი ესე ძირფისვიანად არც ვიცი მოკეთ ეგ სახლი, უბრალოდ იყიდა, გასაქირავებლა დააგდო და აქირავა, მოკლედ იმავე ოჯახზე ვინც გაყიდა. შესაბამისად, დიდად ბევრი რაღაც ამ ბინის შესახებ სიმართლე არ იცოდა. და მოკლედ შევთანხმდით დღეს, რომ გუნა გვენახა ბინა აგერ ჩემი სახლიდან. რავი, ნელა რო ვიარო 2 წუთი არ მინდა. ჩქარათოვილი 1 წუთში იქ ვარ, ანუ დაჟე სახლში ვარ. მაგ ადგილზე შეშლილი ვიყავი, ეკი გითხარით უკვე. ხო და დამირეკეო მოკლედ და მეო ეხა ვარა ვარო და ჩემი ცოლი მოგხედავთო მოკლედ რა დაგხვდებათო კაკრა სახლიდან და გავიდე უკვე დილით. გავიდეთ. ხო დედიკო და რო დავურეკე, უიო დედაო, აქამდე რატო არ დამირეკეო კაცო, მის სხვაგან ცხოვრობენ, ანუ გუთანში თუ არ ვიცი სადღაც არის, ანუ ჩემი თოშლი ეგენი როდის გამოვლენო, მე ჯერ ხარ მისულ ხარ თუ არა, მე ვთხარი არ მისულ არ კაცო ჯერ. და მოკლედ საათ ნახევარზე მეტ კიდე ველოდეთ ერთი სიტყვით. ბარემო მე მოვდივარ გზაში ვარ და მე მოვალ, კაი. ვაიმე ხალხო, პირჯვარს ვიწერდი რომ ღმერთო, ნორმალური ბინა იყოს, აი ნორმალური. შეიძლება არ იცხოვრო, მაგრამ გასაქირავებლად იმისთვის, ანუ ხო ხვდებით რა, რას გულისხმობ ხა. თორე რეალურად მაქსიმუმ ისე შეიძლება ვიყიდო, რომ ბანკში ჩავდო იგივე ბინა, თუმცა ესე მარტივი არ არის, მილიონი პროცედურა არ მოგცემ ზან არა კიდე მაგ ფულს ბანკიდან მოკლედ. მაგრამ ეგ მეორე ნაწილია და მეთქი, მოდი ჯერ ბინა ვნახოთ, ხა წიაცა ინერვიულებს თქო რა, ეხა მე რა იქნება. შეიძლება საერთოდაც არ მოგცეს. ჩავედით, მობრძანდა ეს ბატონი. გარედანვე ეტყობოდა, რომ იყო მაგარი გასაკეთებელი, ხა მაგას თქმა არც უნდოდა, აი გარედან რო უკვე ეგრე იყო, გასაგები იყო, შიგნით რა იქნებოდა. თუმცა არც ეგეთი მეგონა როგორიც იყო და დაგხვდა რეალურად, აი ფაქტობრივად რო არ მოგატყუოთ, სახლი არის დასანგრევი და თავიდან ასაშინებელი. ანუ რო გადავთვალა ჩემმა მეუღლემ, ეგ ბინა, ხო, მაგალითად რო გააკეთო, შენთვის საცხოვრებლად რო გააკეთო, კეთილ მოაწყო, ანუ ტიხრები გააკეთო, ეს გააკეთო.
იმდენად ძვირი დაჯდება, იმდენად, რომ დაანგრიო, დააპროექტო ისე როგორც შენ გინდა, იმიტომ რომ რეალურად პოტენციალი აქვს ძალიან კარგი ამ ბინას, თუ კი ვინმე ყოლება იცის, მაგალითად დაანგრიოს, იდეალურად იქნება, იდეალურად შეიძლება გაკეთდეს ეგ სახლი თავის პირველი სართულით, სადაც უკვე ისე გააკეთებოთ ახეთ, რომ გააქირავ და სამუდამო შემოსავალი გქონდეს და მეორე საერთოდ იზოლირებული რომ შენთვის იყო რა. ძალიან დაგრეულია, ანუ ძალიან დაზიანებულია სახლი. ოთახები, კედლები, გადაბზარული, გადახეთქილი, ნუ აი ძალიან. პირველი სართული მეგონა რომ ისეთი იყო, რომ თუნდაც ერთი ოთახი და გასაქირავებლად რომ გამომდგარიყო, თუმცა აქაც შევწდი და ანუ არა თუ გააქირაო, არც ვიცი რა უნდა გამოიყენო ეგ რაღაცა კოლიდორი, არაშუქი, არაფერი, რაღაცა გაურკვევლობა მოკლედ. და როგორც მივხვდი, რაღაცა საშენი მასალები ყრია, სავარაუდოდ რაღაცა ხის საამქრო იყო რა, როგორც მივხვდით ადრე ხის საამქრო იყო, იმიტომ რომ ნუ ხის რაღაცები დაზგები და მოკლედ. ნუ აი როგორი არეული და ზედახურა ვერ გეტყვით, აი ალბათ კოშმარებში თქვენ ვერ წარმოიდგენთ დამიჯერეთ ისეთი ამბავი. ფარეხი აქვს. ანუ იცით რა აქვს მაგ სახლს პლუსი, რომ დაანგრიო სასახლით აქცევ. ანუ ხვდები და თავიდან ააშენო, იმიტომ რომ ადგილია იდეალური. შენი სახლიდან მეტრო ჩანს, იდეალური. ჩემთვის ყველა სახლი არის იდეალური, რასაც უდგება მეტრო. ოღონდ ისი არა, უდგება მეტრო და რომ უნდა ვიარო 2 საათი, არა, ახლოს. შესაბამისად ხვდებით ხო რა გულმოკლული განადგურებული ვარ. თუმცა ბინას ედო 50,000, რაც მოდი შევთანხმდეთ, რომ ძალიან დაბალი ფასია. ნახალოკაში გაზიპინებულ ადგილზე 50,000-ად არის, ანუ მართლა საოცრად დაბალი ფასი. მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ საშინლად არათუ გასაკეთებელი გეუბნები დასანგრევია და თუ გინდა რომ მაგალითად გააქირაო, ეხლა რაღაცით ხონდა ვიხადო მე ის ბანკი, ეხლა მაგდენი მესად მეკდება რომ ისე ჩემი ხელფასით ვიხადოთ და ანუ შანსი არ არის. და თუ არ შეავლე ხელი რასაც 1-3,000 მინიმუმ უნდა, შეიძლება ვერც ეგეთი ვერ გააქირაო, ანუ ისეთი მდგომარეობა დაგხვდა იქ რა. თუმცა რომ გააკეთო აი ცოტა კაპიტალურად არა, მიკრა-მოკრა ხელზეა საუბარი, რომელსაც მართლა 1,3-5-მდე მაინც უნდა, 5,000-მდე ყველა ვარიანტში მაინც ენდომება, კედელი გასამაგრებელი, ესა. შენ ახლა ბანკის სადღაც 7-8 წელი მაინც უნდა იხადო დაახლოებით და მაგ დროში სახლი თავზე დაგემხობა, თუ არ გაამაგრებ, ანუ ისეა დაზიანებული. თაბრუსხობა თოჯინას აქვს? ძალიან გულდაცუთხული ვარ. რეალურად ამ კაცმა გითხრა რომ მე ნუ მიწას ვყიდიო რა, ანუ ეგრე გამოდისო, იმიტომ რომ შენ რო იცხოვრო, თქვათ მოდი მე ვიყიდე ვიცხოვრე, უკვე შემოვედი ვიცხოვრე, ძალიან გასაკეთებელიაო და ანუ ხა ვიღაცას უღი შემოვა იცხოვრებს, მაგრამ რეალურად მაგარი გასაკეთებელიაო და ნუ მე რო ვიყო არ ვიცხოვრებდიო რა, აი დაფუძნებას რასაც ქვია ეხლა მერე გავაკეთებდი ან დავანგრევდი ან გადავტიხრავდიო რაღაცა, მაგრამ თვითონ არ ვიცხო განიშოვის იგი შენებს რა გავაკეთებდე? არა, სწრაფად მითხარი, რა გავაკეთო? თაბრუსხვევა? მოდი აბა თუ მიირთმევს, დედიკო ეს დაგექცებოდი შევწვით. ეს დაგექცევოდი. ხო, დედიკო. ანუ რეალურად ეგ ადგილი, ეგ ფასი, რაც არის უბრალოდ მიწის. მად ნუ მართლა აი მინიმუმ მართლა შეუძლებელია. აი ესე რომ ჩავიდეთ მე ყობა ჩემში ვიცხოვ და ვერ ვიცხოვრებ. ეხლა უარეს სახლებში ცხოვრობენ, მაგაზე არ არის საუბარი, მაგრამ ნუ არა მაქვს ხა მაგის პრობლემა, რომ იქ იმ დანჯღრულ სახლში ვიცხოვრო, ან გაპრიალებულ სახლში ვზივარ. მარიამ, ერთი წუთი თუ შეიძლება, დედიკო. მე არა, დე, წამალი მისვია. მიდი იმ თოჯინას წავოსი ტუჩზე, დე. რატო? მე არა, შენ წაისვი, დედიკო.
ხო ღარატო დავიყენო ძალა როცა შემიძლია რომ აქ ვიცხოვრო მშვენივრად ნუ მეთქი ჩემი ოღონდ უთხარი იქნებ თუ გამოვიდა ბანკი ვიყიდოთ გავაქირაოთ ხა მაგის ქირით ვერ დაფარავ ბანკს მაგრამ ჩვენც უნდა დავამატოთ რა თქმა უნდა ანუ მაგით არ დაიფარება ისე არ გაქირავდება იმ ფასში იმიტომ რომ ნუ თუ იმ ფასში გინდა გაქირავ იმ ფასში მაინც ვერ გაქირავ მაგრამ რაღაც ნორმალურ ფასში თუ გინდა ანუ ვერც მაგას ვერ იზავ თუ რაღაცა ხელი არ შეავლე კარგად და კარგად შევლებას კიდევ ვიმეორებ რომ დათვალა ესე 3 და 5-მდე მაინც გათვალა კოსმეტიკურიც არ ქვია მაგას აი რა ვიცი აი ყველაზე დაბალფასიანი რაღაცები რომ მიადღლიზო მაინც ანუ ძალიან ძვირი ჯდება ახლა დაბლა სართულს რაც შეეხება ეგ ფაქტობრივად არ არსებობს დაბლა სართული იმ მხრივ რომ პადვალია რა ანუ როგორ ვთქვათ პადვალი აი უზარმაზარი პადვალი ალბათ 5 თვე ზედიზედ უნდა ვაკეთო ყოველ დღეში 3ჯერ კომპოტები მურაბები რაღაცები რომ გააქვს ანუ რავი 4-ხანახევრიანი ჩოულებრივი აი ხა მესადაც ცხოვრობა ამაზე დიდი ფართი წარმოიდგინეთ რა გრძელი რაღაცა უშველებელი აი კორპუსებში რო პადულებია სუმეშინია ხოლმე ეგეთ პადულების ჩასვლა რაღაცა შიში მიპყრობს რა აი წარმოიდგინეთ ეგ არის მოკლედ ამიტომ ვუთხარი ჩემს მეუღლეს რომ აი დაუშვათ რა ხوار შევეჭიდოთ ნახოთ მოგცემს ბანკი არ მოგცემს რაც მოგცემს რამდენად შეაფასებს ახლა ამ კაცმა გითხრა რომ ადრეო 6 წლის წინ მე შევაფასებინეო ჩადებული მქონდაო და 35-ად შეიფასესო ხა ეგ იყო 6 წლის წინ ახლა კიდე სხვა კურსი სხვაზე რა თქმა უნდა იგი დაბალფასში აღარ იზავენ მაგრამ თლად 48,000-ად მაგას არავინ ჩადებს გამოდის რომ მე კიდე პლუს ვალები უნდა ავიღორო და სად უნდა იშოვო ამდენი გონზიარო რომ დაახლოებით 8,000 კიდე ზემოდან ხელზე უნდა მქონდეს დაახლოებით იმიტომ რომ მაგაზე მეტად შანსი არ არის არ ფინანს ფაქტობრივად მიწა უნდა შეაფასონ რა სახლი ეგ არც ითვლება სახლად პარტია დიდი პარტია წინ რაღაცა ის აქვთ როგორ გითხრათ რაღაცა მეტლახის იზოს გავს რა ქუჩის მხარეს მან შეიძლება რომ გაერთიანო მიაშენო უკაცრავად მიაშენო და ერთიანი გახადო ჩვეულებრივი ის იქნება რა ქვია მისაღები ძალიან მაგარი სტუდიოს ტიპი რო გააკეთო მად იქნება იდეალური რაც შეეხება საძინებელს ფანჯარა ქუჩის მხარეს არ აქვს ანუ არ აქვს ეგრე გამოდის არ აქვს რაც ცუდია მაგრამ ანუ ძალიან ბევრ სახლებში ზოგადად საძინებელს არ აქვს სამწუხაროდ ფანჯარა ну მოკლედ თავიდან არის შემოკლება აი კონკრეტულად რო დავასაბუთო ეგრეა რა თავიდან არის სამწუხაროდ ასე შენებელი შენ რო იქ იცხოვრო უბრალოდ რო არ დაანგრიო იმდენად ზვირი დაგიჯდება რომ მოკლედ ну რეალურად რასაც იხდი მიწაში ორი იმდენი ამის გაკეთება დაჭგვიჯდება რა ერთი სიტყვით და ანუ მოკლედ გული ჩამეთუთქა სიმართლე მითხრათ არ ვიცი ბოლოს ასე რა მეწყინა არ ვიცი მე ალბათ გავრისკავთ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებებს ხოლმე ვერ მივიღებ როცა აქ უკვე ჩემი მეუღლეც არის ხა მე მარტო ხო არ ვარ ჩემი მეუღლეც არის ხო შესაბამისად მე გადაწყვეტილებებს ჩემით მხოლოდ ვერ მივიღებ აქ უკვე ორი ადამიანი ვწყვეტთ რა და როგორ და რა გვინდა და რანაირად გვინდა ხა ერთ თუ არ უნდა ვერ იყიდე ხა შენ თუ გაქვს მაგის თავი რომ არ ამიდა და მე ვიყიდო წადი და იყიდე მაგრამ ხა ესე რომ ორი ადამიანი უნდა გაიწეწოს მე ყოველთვიურად წლები ბანკებზე ნუ ხო დაალევინე ეგრე არ არის ნუ ყოველ მხარო აი ჩემი თვალით დაგანახაო რამდენად სარემონტოაო შენს უკან და აი 45 რო დაადოსო კიდე ვიფიქრებო რომ მიწა ღირსო იმიტომ რომ ნუ იდეალური ადგილიაო მაგრამ 48-ზე ნაკლებად არაფასებს ანუ ნახე 50 არ უცვლიდა ვითომ ფეხს და მე ჩამოვიდა 48-ზე კაცო იმდენი მირეკავსო რომ ნუ მაინც გაიყიდებოდა თუ არ გაიყიდაო ეხა 40,000-ად გადაგდებასო
მე შევავლებ ხელს და გავაქირავებო რა. ეხლა რა ვიცი, კაი კაცო თუ მაგის თავი გახუშიალო ხელიდან, მაგრად გააქირავ რაღაც ყიდი, რა ვერ გავიგე მოკლედ რა. ამდენი წელი ეგდო სახლი, ნუ აი რა ვიცი, 13 წლის წინ ვიყიდეო და ნუ მოკლედ რა, ერთი დღე არ დამგვიძინია ამ სახლშიო. ეხლა რომის კაპიტალი ისე იყიდა, იმიტომ ძალიან დაბალფასში ვიყიდეო, აი ძალიან დაბალფასში. და ალბათ მაშინ უხიდდა და ეხლა ახლანდელი გადმოსახედით 10 იმდენს იგებს მეტს ალბათ რამდენადაც იყიდა. რა ეხლა ძალიან დაბალფასში გავყიდო, მაგ ფაში რა ვიყიდო და ვეღარ ვუთხარი რომ ვერც 48000 იყიდით ვერაფერს ისეც. ძალიან ყიდებს. იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით 85000 იყო კორპუსი. ხო წარმოგიდგენიათ. ორი ოთახი მხოლოდ და აქ ამ სახლს აქვს უზარმაზარი პერსპექტივა. ისე რომ პირველი სართულიც გააკეთო, გასაქირავებად, იზოლირებულად, მაგას გეუბნებით, ისი ააშენო და დააპროექტო, აი კუკლასავით სახლს ააშენებ, რომ გინდოდეს ადამიანს, რა, აი კუკლა. თუმცა ეხლა უზარმაზარი ხარჯები რო იქნება, მაგას თქმა არ ჭირდება, სახლს აშენებას ეხუმრებით. მაგრამ თოჯინა სახლი გამოვა რა. იდეალური გასაქირავებლად და საცხოვრებლად მაღლა გადასარევი სახლი გამოვა. ისეთი სტუდიოს ტიპი შეგიძლია გააკეთო, რომ არ დაკარგო ფართი, მე არ ვარ ფართების დაკარგვის მოსურნი ადამიანი ზოგადად მირჩევნია მისაღები იყოს დიდი თავის რაღაცა ოდნავ გამოყოფილი სამზარეულოთი, ვიდრე სამზარეულო ცალკე რაღაცა კუკუშკაში შეყრილი ის. ხო და მოკლედ ძალიან ასე ვთქვათ, გული დამწყდა, რომ 58 მართლა 50 ხუძური იყო. ეხლა მაგ სახლისთვის თორე ზოგადად 50 ცოტა. უბრალოდ 58-ც ძვირია მაგ სახლისთვის. მიწაში ძვირია რა. ეგ ხონდა დაანგრიო ხალხო. თქვენ მაგის დაანგრევა და გატანა ორსართულიანი სახლის ეხუმრებით, ანუ ერთი მაგდენი მარტო დაანგრევა და გატანა დაგჭირდება ადამიანს რა. ამიტომ აქ ყველაფერს რო გათვლი, უკვე ჩემი ქმარით უკვე ძალიან გული დამწყდა. აი ასე მეგონა რომ მე ხო იცით ზოგადად ბინებთან შეჩვევა მიჭირს. ანუ აქაურბასი ვარ მიჩვეული, რომ ჩვეულებრივი სტრესია რო შევა მე სხვაგან ვიცხოვ. ანუ აი ამის ფიქრიც არ შემიძლია. მაგრამ აი იქ ორნაბიძე ჩემებთან სიამონებით ვიცხოვრებდი რა. ანუ იმიტომ ჩემი მეგობრებიც ახლო ცხოვრობენ იმ ტერიტორიაზე. მეტრო ხო საერთოდ და მეტროში ვარ და იდეალური იყო ჩემთვის რა, მაგრამ რა ვქნა. კობამ არაო. ნუ აი თუ 45-ად მოგცემს ხო და 45-იო, ანუ ძალიან დაბალიაო და არ მივერსო. ეხლა კაცი 50-აფასზე და 5000 არ დაგიკლებს, ანუ ხო ხვდებით რა. ორზე მეტსო ვერ დავაკლებო და რავი თუ დააკლებს მეც და ვერ გაყიდის მერე, შეიძლება კიდე შეხმიანება და რას ფიქრობთ ვკითხოთ. მაგრამ ნუ აი 38000 კიდე 35-დან 38000-მდე აი ეგ სახლი რო იყოს შეფასდებოდა რა. აი მაგ თაყას გადავიხდიდი. და ახლა 48000 მაგ სახლისთვის ცოტა ბევრი. მიუხედავად იმისა, რომ 48000 ცოტა ზოგადად მაგ თან შედარებით თუ ვისაუბრებთ, უკვე ეგ კიდე სხვა ამბავია. კაი, რაც არის. მოკლედ, მაღლა დედა რაღაცებს ალაგებდა ხალხო და ჩემ ნივთებს წავაწყდი, ანუ მე ხო ხელნაკეთ რაღაცებს ვაკეთებდი. ხო და აი იცით როგორ რაღაცებს წავაწყდი? ხელოსანი რო ყავს. აი ძალიან ადრე რო დავიწყე, სანამ დავხვეწავდი უფრო მეტად და რაღაცებს ვისწავლიდი, აი ძალიან ადრე დაწყებული. ანუ ხელოსანი ყავს სახლში ხალხო რო იცოდეთ. ეს არის ნაქსოვი. აი კი ხედავთ ამას. ეს არის ნაქსოვი, რომელზეც არის, არ ვიცი, ჩანს თუ არ ჩანს, როპრიალებს ნახეთ ბისერები და მე რაღაცა ეს მეტალი ანაირად ეს დამაგრებული ნეტა. კაუჭები აქვს და მაგი დამაგრებული. ეს არის სამაჯური.
რომელიც ადრე კი ვაკეთებდი ხოლმე, მაგრამ ესე რო გითხრათ ვარ იქა და ვიკეთებდი არ. მაგრამ ახლა სიამოვნებით გავიკეთებ, იმიტომ რომ ხელნაკეთია, იმიტომ რომ ჩემია და ძალიან მიყვარს. ეს არ ვიცი, რამდენად გავიკეთებ, რაღაცა უფრო ისრიალებს, თუმცა შემდეგი არის აი ეს ბისერებით. ამას ნამდვილად უფრო მეტად ხშირად გავიკეთებ, ანუ ვიდრე იმას. ასევე შემდეგი არის აი ესეთი. ამ ორივეს აუცილებლად გამოვიყენებ. აი ეს არ ვიცი ხალხო, მე მგონი სუპირველი რაღაც იყო რაც გავაკეთე, აი არ ვიცი ზუსტად, მაგრამ იმდენად დიდი ხნის არის, იმდენად დიდი ხნის, რავი სიტყვებით არ მყოფნის. ზედ არის ღილები და მე შეღებილია, როგორც ხედავთ ეს ღილები. გავიკეთეთ და გაჩვენებთ. რომელიც სხვათა შორის ახლა მეტად მომწონს ვიდრე მაშინ, იმიტომ რომ რავი დიდად ხარ რო გითხრათ მახსოვს რომ ვიკეთებდი ამას მოგატყუებთ და აი ახლა დარწმუნებული ვარ რომ ამას აუცილებლად გავიკეთებ. აუცილებლად. შემდეგი არის ბოლო ნივთი, ასე ვთქვათ, ეს არის თმისამაგრი, რომელიც ანუ რატო არ ვიკეთებდი, მეც არ ვიცი. აი ესეთი რაღაც ქამრის თუ რაღაცის არ ვიცი ზედაპირი მოვაძრე, არ ვიცი რა მოვაძრე მოკლედ, რეზინი, რომელიც ისია დაკერებული, რომ რავი რა უნდა მოხდეს, რო აწყდეს, არ არსებობს, რავი 10 მაკასმა თუ ქაჩე კი ბატონო და არის ძალიან საყვარელი, ძალიან ლამაზი და აუცილებლად დარწმუნებული ვარ, რომ ამასაც ვატარებ ამ თმისამაგრს. აუცილებლად. შვილო ისეთი განადგურებული ვარ დღეს რა არის თავი და ხალისი არ მაქვს. ყველანაირი სურვილი ჩამიკვდა. იცი რა, 2 სართულიანიო რო თქვეს, რაღაცა სხვანაირი მეგონა უფრო არ მოგატყუებთ, ნახეთ როგორ ამაზია. უფრო სხვანაირი მეგონა ვიფიქრე, აბლა რაღაცა ოთახი მაინც იქნებოდა, ან თუნდაც ფარეხი, მაგრამ მოწესრიგებული ხვდებით და ნუ სახლი დამხვდა, რა ვიცი, ფაქტობრივად როგორ ვთქვა, დაბომბილივით რა. ნუ ვნახოთ. მე როგორც მივხვდი, დაკლება არ უნდა. $45 რო გაყიდოს ვიყიდით. მაგრამ არ გაყიდეს. თუმცა მე ეჭვება ვინმე ახლა მიასკდეს ამაზე წვირად, იმიტომ რომ ვინც ურეკავს დიდი ალბათობით ისეთები, ვისაც ცხოვრება უნდა და მათ ვერ იცხოვრობ, ანუ აი ესე რომ შეხვიდე იცხოვრო, იცი რა, ფულს ხარჯავ ბარემ და არის ზავგესმის, გადააკეთებ, გადმოაკეთებ, გააქირავებ სხვა რამეა, აი ახლა მე ჩავიდე ვიცხოვრო, არა. ნიჩევნია თავიდან გადავაკეთო ყველაფერი რა, იმიტომ რომ არ არის ისეთი პროექტი სახლი. ხო და ესეთი ამბები გოგოებო. წყნილი დილდა ხასიათი ამ გამწარებულზე ამოვედი მაწვის ვიკავკი. რაც არის არის. პრანასო რატო არ იღებუში? დღეს ბაგანაზე დავსვის ერთი სათვეზე ტორმუსი ვაიმე. თუ გადავში ცოცხლები არ ვიცი. ადრე ცოცხალი ვარ. ჟიპე სამურთხეში ვერ დავლაპარაკობ. წავიდეთ მოკლედ აბაზანასაც უნდა გავუკეთებინა, იქ აბაზანა აღარ კეთდება და საგარდირებო ოთახი ნაკლებად გამოდის ახლა. კიდე სხვა რამეა, მაგრამ მოკლედ რამე გვინდა რომ დავდგათ ღია, რა თქმა უნდა, ისეთი უბრალოდ რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, ამ იმის საკიდების დაკიდება, ანუ საკიდების დაკიდების პრობლემა გვაქვს ერთი სიტყვით, რომ აგიხსნათ, ანუ არ ვიცით რეალურად სად წავიღოთ საკიდები რა. ეს პერანგები, შარლები და მსგავსი რაღაცები.
ამიტომ რაღაც უნდა მოვიფიქროთ. პატარა ადგილია, მაგრამ თუ ჩემი მეუღლე მომიშენებს იმ ადგილს, უფრო გადიდდება და მანდ მე ვფიქრობ, რომ არიკოს თაროები უნდა გავაკეთო, რომ იქიდან ის კომოდი ავაგდო აუცილებლად. და მანდ ჩემთვის მისაღების სარკე თავისი კოსმეტიკის რაღაცებით ვიყიდო. ხო და ამიტომ ეგ აუცილებლად უნდა ავაგდოთ. მაგრამ ჯერ წავიდეთ და ვნახოთ საერთოდ თუ ვიყიდე ეგეთი თუ არის აქ თუ არა და სხვაგან ახლა დღეს ნამდვილად ვერ წავალ. ჩემი სახლი რომელიც ძალიან მიყვარს ადგილი თორე სახლი არ შეყვარბელი. მონჯღრეული და სანგრევი. მაგრამ ფაქტობრივად მეტროსთან ვართ. ეგ არის კაი, ნახეთ რამდენად დაბლა კიბეებიდან და აგერ მეტრო. მეცრემლება. ხო და ესეთი ამბები მოკლედ გოგოებო, წავიდეთ და ვნახოთ. აი ასაწყობი კონსტრუქცია როა იმას ვიცახი რა. რეალურად ცოტა რა მომიშენოს ჩემ აქ ბევრად გადიდდება. ანუ იქ შეგინც რომ შეხვიდე გამოიცვალო. მაგდონემდე გადიდდება. ხო და ეგეთი გვინდა მოკლედ. ვინმე ნახალოკაში მეტრონაძალდევის ტერიტორიაზე თუ ყიდით დაბალფაში ბინას შემეხმიანეთ დაბალფაში იყოს სარემონტო, მაგრამ ისეთი არა დასანგრევი, ანუ ხო ხვდებით რას ვიწახი. ისეთი რომ გააქირაო მაინც. ანუ კედლები გადახსნილი არ იყოს რა. დავიდეთ. ასევე ჩემი უყვარლესი კორპუსი მეტროსთან, რომელიც ხოთა შორის საძირკველო ჩაიყარა და ვიკითხეთ, ჩემთვის არა მდეი და ჩემს უნდა და თითქმის სრულად იყო კორპუსი გაყიდული. იმიტომ რომ ახლა ძალიან კარგად გიასია. დიაბა მოვედით და ვნახოთ თუ აქვს საერთოდ მსგავსი რა მაგ მივედი იქ მსგავსი არაფერი აქვს. მე მგონი არც აქ მოიცად. მოკლედ, როგორც მე მინდოდა, ეგეთი არისო. მე ვიფიქრე, კაცო, ვიფიქრე. ეგეთი რომ ვიყიდო ღია. სადილის სუნი უფრო მაინც რაღაცნაირად ხო იცით, როგორი ჟღითება ხოლმე რაც და გამწოვი ჩართო და ხა ერთი ოთახი რო არის, ანუ კი კუთხეშია ის, მაგრამ მაინც მეთქი. ამიტომ მე გაჩვენეთ, ანუ სავარაუდოდ ხვალინდელ ვლოგში იქნება, დღეს ვერ, დღევანდელში ვერ იქნება. ყველას გიქნებათ კაცო ნანახი ნაჭრის რომ არის ასაწყობი გარდირობივით, რომ დაიხუროს და არ იყოს ესე ღიად. ვაიმე საკიდები დამავიწყდა. რაზე ფიქრობდი? კაი, აქ მაღაზიაში ვიყიდე. ვაიმე ძნებს მომთრავს. სამძიმეა ძალიან. ხო და ეგ ვიყიდე. მომწონს ის რომ გარდირობის, ანუ გარდირობით ხო საკიდების ამბავი მომწონს და მომწონს ის რომ თაროებიც აქვს. აი როგორც უჯრები რა. ერთოთი ხალხო, მაცადეთ. არა მაკაპოტოს ვინმემ. და მთელი მარიამის ხარახურები უნდა შევყარო მოკლედ მანდ. ხარახურები რა 60 რა მოიცათ. და რომ დავფიქრდი მარიამის კომოდზე რაც არის გოგოები ყველაფერი შემიძლია შევდიო. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ჯღლართი კარა და აეგდება მანდედან და ჩვენ შეგვიძლიათ ის ბოლოს ვიყიდოთ სარკეებიანი ლამაზი სიყვარული ჩემი კუთხე, სადაც დავიჯდები შვენიერ მაკიაჟსაც გავიკეთებ და სახლსაც მოუხდება მოკლედ. ასე რომ ესეთი ამბები. ხო, დედას ვიყიდე, ყავი ჭიქები, ძალიან მომეწონა ის ჭიქები და დაწნებულად დედასაც მოეწონება. ხო და მივულოცავ ახალ სამზარეულოს. ხო, ნუ ჯერ სამზარეულო არ დასრულებულა რა თქმა უნდა, მაგრამ ახალი მოვა მალე. ნელ-ნელა მოაქვთ. ვაიმე.
წელი ჩამწყდა, კი არა გადავწყდი. წავიდეთ საკიდები დამავიწყდა. ჩემთვის აუხსენით ხალხო, რომ ასეთი ვიზუალით ვერ წავალ სამსახურში, მინიმუმ გამომაგდები და კარგი რა იძახე მერე. გარეთ რო დამჯდები და ორი თეთრი ჩამიყარეო, რო ვიტყვით. აჰა, ეგ დღე გველის, ხო? საწავიდი ასე სამსახურში.